ხენ მთელი გამი გავაჩენებთ, დაიანად გავხსენით გზა. ეხლა კიდევ მუშაობთ, კიდევ დაიანში ჩავალთ, კარკუჩა სუნოს ხეობას გავხსენით. ეს რო ხალხმა იმოძრავოს რაიონში. ჯვარზე მოძრაობა არ იქნება ამ ორ სამ დღეში. სანამ ამინდი არ გამოვა. თოვლი კოფში არის ნახევარი მეტრო და ზემოთ მეტი და მეტი. ალბათ ერთი მეტრო იქნება მეტი. როდის ვარაუდობთ გაწმენდას უკეთ? ამინდი უნდა გამოვიდეს როდის. ხედელობა არ არის და საზოვია. მოსულია უხინალეკი თოვლის სახით, ჩაკეტილია გზები. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ ამ ეტაპისთვის, რომ ყველა სოფელში მისასვლელი გზა გავწმინდოთ. ცენტრალურ გზას წმინდა საგზაო დეპარტამენტი. ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მოსახლეობა მძიმე მდგომარეობაში არ აღმოჩნდეს.